მოგესალმებით, ეთერშია საუბარი რელიგიაზე, მე ლევან სოთიძევარ. რამდენიმე დღის განმავლობაში ჩვენ საშუალება გვქონდა სამთავროს მონასტრის ეზოში მდებარე წმინდა გაბრიელ სალოსის საფლავზე მორწმუნეთა მოზღვავებას დავკვირვებოდით. ავტომანქანების კილომეტრებიანი კოლონა მცხეთის გზაზე და გრძელი რიგი მამა გაბრიელის საფლავთან დედა პარასკევას განცხადებამ წარმოშვა. Მონაზონი, რომელიც იმავე მონასტერში ცხოვრობს, აცხადებდა, რომ ლოცვისას მამა გაბრიელმა მას მიანიშნა. Თუ ჩემთან ქრისტეშობის დღესასწაულამდე მართლმადიდებლები რწმენით მოვლენ, ორ სურვილს ავუსრულებო. Მოგვიანებით, მას შემდეგ, რაც რამდენიმე მღვდელმა ამ განცხადებას კერპთაყვანის მცემლობა უწოდა, ხოლო საპატრიარქო მთლად არ დაეთანხმა დედა პარასკევას მიერ შექმნილი ნარატივის ღვთივსულიერებას, მონაზონმა განაცხადა, რომ მას არც გამოცხადება ჰქონია და არც ხილვა, მხოლოდ მინიშნება მიიღო. Სასწაულის მომლოდინეთა რაოდენობა ამას არ შეუმცირებია საპატრიარქოს განცხადებამ, რომ სურვილებს მამა გაბრიელი 7 იანვრის შემდეგაც შეასრულებდა, არათუ ვერ შეაჩერა ცოცხალი რიგები, მას არსებობა გაუხანგრძლივა. Რა კავშირშია ქრისტიანობასთან სასწაულის მომლოდინეთა რიგები წმინდანის საფლავთან, რა განასხვავებს რელიგიას მაგიისა და ოკულტიზმისგან? Ამ თემებზე მართლმადიდებელ მღვდელმონაზონთან, მამა ილია ვაშაკიძესთან ერთად ვისაუბრებთ. Მოგესალმებით, მამა ილია, დიდი მადლობა მობრძანებისთვის და გილოცავთ ქრისტეშობის დღესასწაულს. Აგრეთვე გილოცავთ ღმერთმა დაგლოცოთ და ქრისტეშობის მადლი ქონოდეთ და Мама, თქვენ საშუალება გქონდათ ამ დღეებში დაკვირვებოდით ცხეთაში განვითარებულ მოვლენებს. თქვენ Facebook-ის პირად გვერდზე განაცხადეთ, ვციტირებ: „ეს ხომ მასიური ფსიქოზია და არანაირი კავშირი არ აქვს მართლმადიდებლობასთან. მართლმადიდებელი ადამიანის პირველი სურვილი სულის ცხონება უნდა იყოს. Ვინ მართავს ამ მასებს, თუ არა ბოროტი და გაურკვეველ ხილვებზე დამყარებული მჩხიბავურ ოკულტური მენტალიტეტი?“ Თავად იმსჯელეთ, ასე არაა განა, მკითხულობდით თქვენ. Რატომ ფიქრობთ ასე? Ასე ვფიქრობ იმიტომ, პირველ რიგში, რომ წმინდა მამები გვასწავლიან, გვეუბნებიან, ხილვებთან დაკავშირებით არის ასეთი სწავლება. ვისაც ღვთისგან აქვს ხილვა, ის დუმარებაში ინახავს ამას და სინანულისაკენ ლტოლვად იხდება. Ღვთისაგან ხილვით დაჯილდოებული ადამიანი. Და ეს მაგიურ მჩხიბავური ოკულტიზმი რამ წარმოქმნა მცხეთაში? Მე მოვიყვანდი ისევ წმინდა წერილიდან მაგალითს, როდესაც ღვთისგან რჩეული ერი გამოვიდა ეგვიპტელთა ტყვეობიდან და აღთქმულ ქვეყანას მიადგა. Მოსე ვერ გახდა იმის ღირსი, რომ აღთქმულ ქვეყანაში შესულიყო ღვთის ნება, ასე იყო დაშვებული, და ებრაელთა ერმა თავად მოსეს საფლავიც კი დაიფარა ებრაელთა ერთათვის, რამე თუ მათ არ ეცათ თაყვანი მოსესათვის და მოსესთვის არ მიეწერათ მათი ტყვეობიდან, ეგვიპტის ტყვეობიდან გამოხსნა. Ანუ ღვთის თაყვანის ცემა არ გადაეტანათ მღვდელმთავარზე. Მაშინ როგორ გავიგოთ მართლმადიდებელი და კათოლიკე ეკლესიის სწავლებას იმის შესახებ, რომ არსებობს წმინდანთა საფლავები და ის პატივმიგების ობიექტია რა, არსებობენ ხატები, აი თქვენ გულზე ჯვარი კიდიათ, არსებობენ ასე ვთქვათ წმინდა გამოსახულებები. Რა განასხვავებს მათ კერპებისგან? Მოდით ჯერ განვსაზღვროთ რა არის კერპი. კერპი არის ის ობიექტი, რომელიც ადამიანში ჩაანაცვლებს ღმერთს. და მე და მართლმადიდებლური სწავლება ასეთია, რომ ჩვენ ცოცხალი ღმერთი გვწამს პირველ რიგში და ხატი სარკმელია მორწმუნესა და წმინდანს შორის. როდის შეიძლება ის იქცეს კერპად? კერპად ის შეიძლება იქცეს, როდესაც მეშვიდე მსოფლიო
კრებისაგან განჩინებული დოგმატიკა დაირღვევა ხატთან მიმართებაში. Da, ei găvet zmindani saplautan mimartebașe. Magram, ra daina, hai ra gastsda. Atom gastsda mama Gabrielis mimdinare, mama Gabrielis saplautze mimdinare procesi. A impati umi găbas razez tvoin saubrop. Me pirul lichi minda augnișno, minda beris mama Gabrielis guatli. Is როგორც ბერის თვის, ჩემთვის და არა მარტო ჩემთვის მაგალითია ბერობისა და მაგალითია თუ როგორ შევინარჩუნოთ ბერებმა ბერობა გარტეხილებში და მან ისეთი ეპოქა მას ისეთ ეპოქაში მოუწია ბერობამ რომ ეს არ შეიძლება რომ ბერისათვის თვალსაჩინოება არ იყოს და მაგალითი არ იყოს მამა გაბრიელი. Მაგრამ მე მაქვს ასეთი კითხვა საერთოდ. თქვენ როგორ ფიქრობთ? Მამა გაბრიელს გაახარებდა განა ის შექმნილი აჟიოტაჟი და ის რაღაც ორ სურვილზე ლაპარაკი. Რომელმაც ფაქტიურად შობის დღესასწაულის დროს მთელი საქართველოს მასშტაბით მრევლი მოწყვიტა მოძღვრებს იმ ეკლესიას სადაც შეიძლება წლობითაც დადიოდნენ ჯერ იმაზე უნდა ვიფიქროთ გავახარებდით კი ამ სიტუაციით მამა გაბრიელს. Მე დარწმუნებით შემიძლია გითხრათ, იქ მთელი ჭყლეტვა, ერთმანეთის გინება და სხვა შორის დედის გინებებიც იყო იქ იმ რიგში. Მაგრამ ასეთი რიგები ჩვენ გვინახავს მაცხოვრის საფლავზეც აღდგომის დღესასწაულზე. Mamă, sora de gamiget, mesmis rom, tkven apaseb, tam pola persuar, opitat, magram, vin tu ara ierarhia, Martin Luther is itrobit rom kithot, rodis chaitesa, zhvardzlia, madame Janevis Guleb, și roca episcopa seb se zinat. Roca ierarhia, modi tkven za tkvatha, tkven za ndebit, budel monazoni, schemonazoni, sakma didi ierarhis, magali ierarhii za ndebit, ara, nu. Არის საკმაოდ მაღალი სტატუსის მქონე ტაძარში. Თქვენი ბრალი ხომ არ არის, ანუ ზოგადად სხვებზე რო არ ვისაუბროთ, ხოლო სასულიერო პირების ეს. Მარტინ ლუთერის სიტყვებით ვე გიპასუხებთ. Მე დგევარ იქ, სადაც უნდა ვიდგე და სხვაგვარად არ ძალმიც და არც მაქვს სურვილი რომ სხვაგან ვიდგე. Არა, ეს გასაგებია უბრალოდ. Ხომ არ არის ეს იერარქთა ბრალი ადამიანები, რომლებიც ერთი ქალბატონის გამოცხადების საფუძველზე გულნარაკებულად გულისხმობ, აშენებდნენ მახათის მთაზე ტაძარს ადამიანები, რომლებიც იმავე მამა გაბრიელის საფლავზე ზეთის გაყიდვით იყვნენ ხოლმე დაკავებული. აი ეს მჩხიბავობა და ოკულტიზმი განა იერარქიის დაშვება არ არის თავად? Ხო, აქ ძალიან მარტივი პასუხი არის ეს. Ეკლესიაში, დედა ეკლესიას, აქვს შვიდი საიდუმლო. Ამ შვიდი საიდუმლოს გარდა ეკლესიაში საიდუმლო არ არსებობს. Მეთანხმებით? Მეთანხმებით. Და უნდა იქნეს გამჭვირვალე რეჟიმში მოყვანილი. Ეხლა ინტერნეტ სივრცეში რომ შევიდეთ, ერთი და იგივე აღმსარებლობის ადამიანი ორ სხვადასხვა პოზიციაზე დგას. Მავანმა დეკანოზმა ამერიკა ჩაძირა, მავანმა თურქეთი დაწვა და
Ama ha hamas episcopatul unde a controlat. Dar atunci ora controlat. Eu episcopos ma unde a cet magazin pasuchi da. Pirueli problema isaris rom studia și meuzi vare chlag da ara episcoposi. Episcoposi pirueli mawaleo ba va uplebebze meti va debulebebi aux episcopos. Arțivze tanda tanșed gomis dros. Mă curebel să rog avux, n-a făcut la Marici, s-ar ți uia risi schali, ce s-a dat episcopos să bit gani. Ca next. Da, pirda piri targmane bit episcopos și zedam hedvel snișnos. Da, mas zedam hedvel oba, pirul lixi, a s-ar ți muno bis zedmit ceunit zustat dat svisa. Act că mas de psandros episcopos. Da, manu dam screm susme, Da, თქვენ ხომ გაქვთ უფლება როგორც წონათ ფიგურებს არა მღვდლები საქართველოსში მედია პერსონაჟებადაც იქცნენ ხო რაც საერთოდ არ არის ცუდი იმიტომ რომ ქრისტეს ასე ვთქვათ სწავლების გავრცელებისთვის საჭიროა ეს ბერკეტიც გამოიყენოთ მაგრამ როდესაც ამ ასე ვთქვათ ამ პრობლემებზე არავინ საუბრობს მოდი ვთქვათ გულწრფელად თქვენ ხართ ახლა ერთ-ერთი პირველი ვინც Aset tonaloba și sau probt sa televizio e teritoriu. Schweps, socucer, reșiniat. Și și mer, și și s-a ramugăsenut. Mesinia s-a putarit să aduce bisa. Da, mesinia mi s-a rog, sinanul izgareșe, rom gaudi am pe rând. Magazinul și și a arunci. Și, ger, și eu tam te trăiesc și și. Și și imisia rom, șeitleba, sani axnan, sani anu, saiklesi o haris, iar. Bravo, se și nia, modi, cu un aric, nu, tu nu le-ai pus romlebic, masari, reben, sore, dimis, camerom, și nia, haris, iar axnan. Homic, nu, ta se. Imagram, haris, haris, axnan, cehla, cehan, vaxen, rom. Episcopos, prometi, valde bule bebi, ox, vidre, uple bebi, da. Oulis, șemzleu, bararis, es. Eset erti gahunva gaukumarteba sarcmunoebisa. Rom episcoposi qovlis qualaferi sheuzlia moklut episcoposi rahan gaxda am dros sheuzlia paralelurad paralelur rejimshi agari zustad problema paralelur rejimshi sheuzlia iqos genetikosi sheuzlia iqos astrometeorologi შეუძლია ძლია იყოს პროქტოლოგი, სტომატოლოგი და ასე შემდეგ. Ყველაფრის ნიჩს ხარისხი არ იძლევა. Და ზუსტად მაგაზე მოგ საუბარი რომ 45 ეპისკოპოსი ყავს, მადლობა ღმერთს. Გამომდინარე იქიდან რომ მადლობა ღმერთს ყოვლისათვის. Da, ormuz da, huti, ceuri, cos sinotis. Ei, teritoriul ăla, da, raudeno privat, ruse tiram de nata, agemat eba sa cartelos. Peurat, mă bun, era. Da, cum am dat? Marto, arhangelski separchia, trameti sa cartelos, hela zustat. Da, erti episcopos igana, ghe smas. Ჩვენ სინოდში 45 ეპისკოპოსია. Სინოდში 45 ეპისკოპოსი. Რუსეთის სინოდში არის 9 მუდმივი წევრი და 6 ზაფხულისა და ზამთრის სესიის, ანუ არჩევითობის პრინციპით. Დანარჩენი ეპისკოპოსები მუშაობენ კონცეფციებზე. Da, sinodistul, asta tot mă sam za debel, sam ușau. Ibaton. Da, azi conceptual uratariz, da, la gebulic. Abortații, da, da, gebulic. Surogația, da, am taurebul.
Amazi ce nu visau prept că dați mi spălă sau țile văd. Mă mi dați agi kit hot, ești citat at cu anii ramalit Facebook, ești meșveau vite să cot cu un acord neptral mă. Mă dau iți hot, dar în peuri că mă micer da, mă merci arame. Rigi magal ierar tak me de bebi, saptre suknian, rogorț pira dat adamian ta suli ierț haureba, sa se ve sa cartulo sa hamci po ebriobas. Eți ne am de gebier, rați min da sinodis dat genile bebsta, arhoven rac ovel nair interpersonal urda diplomatiur etichet, velganda cu la perși. A se ve arhoven de da eclesis, anonebsta arat miacniat suli schonebism survel ta azrida, religiuri ganstebi. Matvis agarar se bob sarca amosavalic ertili, arts orientili da arts raime criteriumi. Principirt, radgan kaci episkoposia is qvelaperši martalia. Darks ar aqs mnishneloba biochimia ekneba es kvanturi fizika tu kosmeo meteorologia. Episkoposis pirveli movaleoba martmadidebluri sartsmonoebis zedmiçevniti datsva da ara tavisi tu vinmes biznesis tu sametsniero miqtsvebis datsva datsvis ugulvebel qopa. Episkoposebi ki ziritadat sakurtari misnebise da komfortis moqobistvis moqobit arian dakavebuli. Ama tken ert-ert ase vtkat internet postchi atskhadebdit rom tskhotashe zalyan mikvirs am qolapers rom saubrob da mikvirs is rom tken gzandebit ghia eterchi mtro. Sva mghdeli ak ar movido da am temebs esasaukro da tken gaqvt ik dazerili rom lustratsias moitkhovt episkoposebis. Ki autsilebul. Rato იმიტომ რომ ერთობასა სარწმუნოებისა და ზიარებასა სულისაწმიდისა. სარწმუნოების ერთობის გარეშე სულიწმიდასთან ზიარების სხვა ვერსიას თუ მეტყვით თქვენ ან ვინმე საერთოდ Da, lustrația am așa rogor da ehmare, Adam. Lustrația, Adam e nebs da ehmare, ba, imit rom cehan nu axene sau barși, erti da igui axare blobis sasul eropiri, erti da igui temaze, sul schoada schoara gacas ambos, gada hedet internet sipces. Ia, că e tahpamite sase. Da, vin visem sa hureba. Tkoem pikrop, trom sa cartulo smart mai debelele si smind si noci, shades leba i unan, e greț o debulia, ale și rotot, kake pe sa gente bi. Adamian urat. Bulgarele bizgan. Rogorț Adamian e bi. Riti განსხვავდებით, debit, tu vin merame განსხვავებას მაჩვენებს, religiuri tu asazrisit, da, ღვთისათვის, rom, tanabrat ძვირფასნი ვართ ყველა. Bulgarii smart mai debele clasia și ხუთმეტი episcopasia, da, că dan tertmeti, ilustrații și de gada, da, AGB-stan, să zic, AGB-scopili agent. Nu, am văzut că AGB scopiul agenda bi-ar arseba, pentru că am văzut că am ilustrații de dascunaș. Tu ai un pic roptrom, shades, leba, e scola pe rimoh, tu ești tu ar. Me, pirueli, ci me, vi kine bodim iz moharului rom, ce mi, aes, saubari, ce mi tu iz gamam tune beli igos. Mă gândeam, am ilustrații și am de guna hot. Ilustrații scan, hasel o depte, hasel o depte, gamo avlino, si se tim nici nu l-o vani rom, a se tocat, sulier tchaure, bașim revli, upra, ide upra, armate boli. Osme mes mis rom, tkan gulis optimes rom, ai revli da ina hot, visuna da ucero, sara, vin, vin, visem sa hureba. Mă gândeam, tkan rogor picro, tkan daut, ca act vin mese, ecui. Ai magalitat cu un arhimandrit, Bartolome Pirțhala și Will Setzer, dit Facebook și Smeșua obit. Am ilustrația, ma cu un dacoh mare voda, gagoh go saidan, modis este scaiula crolva. Sakwarel, ăla suli, suls nu ki endobit, aramet gamos sadet, tisa ganarian, tu ara, radganat,
მომრავდნენ 1913-ელნი ქვეყნად. Პირველი იოანე მეოთხეს პირველ მუხლიეს. Am muhlis saputzuelze. Es guazlevs imis saputzuels, ru gamoviqliot sunni. Es tsminda tserilidan aris amokrebili. Es chemi motanili ar ardi, es chemi akhireba ar aris es. Me mesmis mama. Kitav erti sakitkhi, romelze saubarsas dges vapireb, sashobao epistole. Sashobao epistoleshi patriarkma Ilia Meorem ganatskhada rom is baushvebi romlebit surogatsit da khelonuri ganaqopierebit daibadnen ver iknebian bednierebi da isini iknebian problematurni. Me mesmis rom martmadidebel eklesias an katolike eklesias an eklesiebs sheizleba khondet garkveuli problemebi surogatsiastan dakavshirebit rats dedisa da mamis pasukhismgeblobis tema. Magram is vinc uqe shedga, kho, is khvtaebrivi akti im sinjarashi, ara adamiani khvtis khateba da mskavseba, romelzec katsis zem, romlis gamots katsis zem siskhli daqo, ara utsoda mas problematuri da shoba ghames utkhra rom verazdros ikneba bednieri, tken migachniat es normalurat. Isave rogorts tken, isave rogorts me patriarkits adamiani. Da, ara harasori informatsiis skverpli gaxta am shemtkhovashi. Da, zustat magaze maqs saubari, rom surogatsia unda iqos dashvebuli tu ar unda iqos dashvebuli, khelonat ganaqopiereba unda iqos dashvebuli tu ar unda iqos dashvebuli. Es konseptualurat unda iqos sinodma unda ganachinos is rom მეც მაქვს ეგ კითხვა, შეიძლება თუ არა და ვინ უნდა მიპასუხოს ამაზე? Მეც ხილვები და მეწყოს? Ანუ ფსიქიატრის სფეროში უნდა გადავიდე და გავგიჟდე და ხელდასხმის დროს არ მიიღეთ ეს ნიჭი? Ძალიან ბევრი მღვდალი ხელდასხმის დროს ფსიქიატრის ნიჭსაც იღებს ხო? Psihiatristul, isarakvia. No, arvi. Isarakvia. Isarakvia. Rogor Pikropt, cam am tine rechidan, am mai hlah senetrom, patriarchit, cdeba holme. Dosta taxumetit lis patriarchobis șemdeg. Rodesat epistoles, cer, albat. Orger 36 randomger aris randomgerats aris imdani kho orger akveqnebs chota meti seriozuloba ar aris saqiro imtero 3000 bavsh tken kho mgdali brzandebit mama Ilia akhla tken matchoris sheizleba giqurebt is bavshvi romelits surogatsiis gzit gachnda shoba ghames is uqurebda televizors da mas utkhres rom is aris problematuri rogorts mgdels ras geupnebat tkeni guli ra unda utkhrat akhla im bavshvs. Mă gândeam tamaze așa că vechiul biracel, ba măcar de la conurat pasucșrom. Adamiani rom dai bade ba. Mas axuple ba uco miros smida natalizreba. Da eziaros eclesiis cu la saidumus. Da ax șansi sulit schone pisa. Amaze metzu era persverget. Dar gîte. Gadavidet shemdeg temaze. Ეს არის განათლება სასულიერო პირებში. Თქვენი აზრით, როგორი უნდა იყოს, ვინ უნდა მისცეს ეს განათლება და როგორია დღევანდელი მდგომარეობა? Ინტერნეტ სივრცეში რომ ძალიან რაღაც ტკივილნარევი გრძნობით მოდიოდი სტუდიაში. Da, ეხლაც მტკივა ამ თემაზე საუბარი. Სულიერება არის სულ სხვა სფერო. Განათლება არის სულ სხვა სფერო. Არის ერუდიცია, არის ინტელექტი. Მისმის. Ის სულიერება წიგნიერებასთან თანხვედრაში აუცილებელია დღეს.
იმიტომ აქ კიდე კვეთებულების პრობლემას ვაწყდებით კიდე. Ეს ეგზორციზმი, ხო? ეგზორციზმიდან გამოეშმაკისგან. დიახ, ეგზორციზმი. მე მაქვს პრაქტიკა ფსიქიატრია ნარკოლოგიაში, ნამუშევარ, ნამსახურები ვარ, ასე რომ ვთქვათ. Და აქ ჯგუფური, აი პეტრე მოგილადან ლათინური ბენედიციონალიდან, კურთხევანიდან გადმოკოპირდა, ასე რომ ვთქვათ, რა რუსულ ტრებნიკში და რუსული ტრებნიკიდან სადღაც მე-19 საუკუნის დასაწყისში ამოყოთავი ქართულ კურთხევანში. ანუ ის რაც იკითხება აი ამ კვეთებულის დროს, ხა, ის ლოც. კი, ის რაც იკითხება. მაგრამ კვეთებული არ არის ტექსტოლოგია. ანუ მას არ შეიძლება ქონდეს კანონი, არა, როგორ წაიკითხა. ერთი ანუ ჩვენ ვაკურთხებთ აი მეუფეიობის ასე ვთქვათ ვიდეოები დება ხოლმე, ხო? ეპისკოპოსი დგას, გარშემო ახვევია მრევლი. არა მხოლოდ მეუფეიობის, ხო? ძალიან ბევრი აკეთებს ასე და ის კითხულობს და ამ დროს ვიღაცები იწყებენ ასე ვთქვათ მე არ ვიცი ამას რა დავარქვა, თქვენ გიმუშავიათ ამ სფეროში, ხო? ანუ ძალიან უცნაურად ქცევას. ეხმების გამო. ნებისმიერი აი ფსიქიატრმა მითხრას, ეხლა მისმენენ ეთერში ალბათ ფსიქიატრებიც. არის ფსიქიური დაავადება და არის შეპყრობილობა. ეგზორცისტებს კათოლიკები წლობით ამზადებენ. თან უნდა იყოს აუცილებლად სულიერად გამოცდილი და უნდა იყოს ექიმი ფსიქიატრი. აი ეს კრიტერიუმია. სამი ეპისკოპოსი აძლევს უფლებას და პაპი ნიშნავს თუ არ ვწდები. ესეც საჭიროა. ძალიან თლად ზუსტად არ ვიცი. კი, კი, აი ეს პროცედურა. კათოლიკე მეგობრები მყავს მე. მონსინიორ ჯუზეპე პაზოტუ, დონ კარლო, დონ ლუიჯი, ქართველი დიაკონი კოტე ოცხელი, ისინი ძალიან ახლო მეგობრები არიან ჩემი. ეხლა ვიღაცამ შეიძლება ეკუმენიზმში, ჩვენთან ასე სალანძღავ სიტყვად ქცეულ ეკუმენიზმში დაგდოთ ბრალი. არა, მაგაზეც ვისაუბრებ. იცით რა არის? ჩვენ სანამ არ ვისწავლით სხვა კონფესიის წარმომადგენლებს უყუროთ როგორც მეგობრებს, მანამდე ჩვენ ვიქნებით ვერშემდგარი მართლმადიდებლები. და ძალიან ბევრი ასე უყურებს, არა? არა, ძალიან ბევრი, ძალიან ბევრი არის მასა. მასები გაყვნენ, თაყვანს სცემდნენ ნერონს, მასები სცემდნენ თაყვანს დიოკლეტიანეს, მასები გაყვნენ მუსოლინის, მასები გაყვნენ ჰიტლერს, მასები ჩვენი მასებების მიყვებია. მასები ხრეტდნენ ქართულ ინტელიგენციას და მასებმა ასვეს ქრისტე ჯვარს. ჯვარსაცუ ეგე. შეძახილებით. მაგრამ ჩვენი მასებების მიყვები არ მამაო და ეგზორციზმზე დავასრულოთ აუცილებლად. რა პრობლემაა ეს? ეს ის პრობლემაა, რომ აი ამბობს ხალხი, რომ მე ეკლესიური ვარ. და როცა უკვე ჩაუღრმავდები თუ რითი ეზიარები, ძმაო, დაო, საყვარლო ადამიანო. არა. აღსარება ნათქვამი გაქვს? არა, მე იცით რა, მე კვეთებულებზე დავდივარ.
Da, ეკვეთებულებზე სიარული არ არის ეკლესიურობა. Მეცაც გეტყვით, მამაო, შეიძლება აღსარებასაც ამბობდეს, ეზიარებოდეს კიდეც, მაგრამ საერთოდ არ იცოდეს, ვინ არის ქრისტე. Ძალიან ბევრს არ იცნობთ ასეც. Ну, ари, машин ხომ არსებობს სექტანტობა ეკლესიაში? Და არა მხოლოდ ეკლესიის გარეთ. Ძალიან ბევრი საუბრობს აპოკალიფსზე დღეს. Da, Ioanes გამოცხადების განმარტებას თვით დიდი წმინდა მამებიც არიდებდნენ თავს. Და რამოდენიმე მამა შეცდა კიდე სამაში. Კი, მაგალითად დიდი მამა Ioane Ოქროპირი, დიახ. Ამბობდა რომ საუკუნეში არ გადაივლის რა მამა. დიახ, დიახ, დიახ. Მაგრამ ზუსტად ეგ მქონდა მხედველობაში. Და ამას სექტოლოგიაში აპოკალიპტური ერესი ეწოდება. ესეც ეპისკოპოსებისგანაა მისახედი და ეპისკოპოსები კურთხევას აძლევენ, მამაო, რას ამბობთ, თქვენ არ გინახავთ წიგნები რომ გამოსული რომ ხაი ხვა ღრუბელი გაიხსნება და მამაო ქრისტეში მამა იერომიელი ფილიშვილი აი დიბარათებთან დაკავშირებით გამოიცა წიგნი. Და ამ ეს ჩხიბაური ჯადოსნური და ოკულტური წიგნები თავისუფალ გაყიდვაში იყო და სამი თვე იყო ის წიგნი შემოდებული თაროზე. ეს ფაქტები თუ ლაპარაკობ. არსებობს სიმართლე, არსებობს ჭეშმარიტება, არსებობს სიცრუე, მაგრამ ფაქტი მაინც ჯიუტია. მეთანხმებით? გეთანხმებით, რა თქმა უნდა. Мы ки беврамеში დაგეთანხმები мама, я, მაგრამ აი მაყურებელი და თქვენი იერარქია თუ დაგეთანხმებათ ამას. ჩემი იერარქია მე დამეთანხმება თუ არ დამეთანხმება უფალმა მწემსოს მე და მე არ აი მაკლდეს. ყოველი თესლები გარემო მადგეს მე და სახელითა უფლისათა ვერეოდი მათ. იერარქია იერარქიასთან ურთიერთობა პირადად ჩემი ლოცვითი ურთიერთობა მაქვს და მექნება. თქვენ აღიარებთ კანონიკურ რუსულად, რუსულად რო ვთქვათ, ხო შეიძლება რუსულად ასეთი. რა თქმა უნდა. Мой адрес прежний. Да вдгевар იქ, სადაც უნდა ვიდგე. Да ლუთერს სხვა აქვს რა თქმა ის სხვაგვარად არ ძალმიც. Да არ ძალმიც კი არა, სურვილიც არა მაქვს რომ სხვაგან მიდგე. ეკლესია და საპატრიარქო რადიკალურად განსხვავდება ერთმანეთისგან. ჩემი სტატიები თუ გაქვთ საკითხული მაქვს მე. თქვენ აქ წერდით. თქვენ იქ წერდით რომ ეკლესია როგორც ქრისტეს სხეული და საპატრიარქო როგორც ინსტიტუტი, ასე ვთქვათ, ერთმანეთისგან უნდა განსხვავოთ. აქედან გამომდინარე, ნუ ლოგიკურად ჩნდება ის აზრიც, რომ საპატრიარქოს კრიტიკა ეკლესიის კრიტიკას არ ნიშნავს, ხო? არა. მაგრამ სად არიან ეს მღვდლები? სხვათა შორის, აი ხუთმა მღვდელმა განაცხადა Facebook-ის მეშვეობით, რომ ეს იყო კერპთაყვანის მცემლობა. Ნუ მოიწებნენ ისეთი ადამიანების თქვა, რომლებმაც თქვეს, რომ აი ესენი ხო არსებობენ ეგრეთ წოდებული კარგი მღვდლები და არსებობენ ესე თქო ცუდი მღვდლები, ხა? ყველაზე ცუდი მე ვარ. ხა. ყველაზე ცუდი კი. არა, ყველაზე ცუდი თქვენ არ იქნებით. არ ხართ. მაგრამ სად არიან ის მღვდლები, რომლებიც ქრისტეს სწავლებას ისე მისდევენ, რომ ყველაფერზე ამოიღებდნენ ხმას? რატომ ხდებიან ხოლმე ხშირად ეს ადამიანები განკვეთის და დევნის ობიექტები ეკლესიაში? განკვეთა, ახლა თუნდაც მღვდელმსახურების გაჩერება არის ფაქტები, მავანმა იქ დაურეკა და გაჩერებული ხარ. ეს რაღაც ძველბიჭური მენტალიტეტით იმაშვებიან რაღაცებს, რა გაჩერებული ვარ და ვაგონი ვარ და დავგორდი. გზას აუცდი. მე დამირე, კონდა მე მითხრან ეგა რა. მაგას მღვდელმსახურე, აი ეგ არის ჩვენი უბედურება, რომ მღვდელმთავრის ყოვლის შემძლეობა არის აქა. მე ნამხილები უნდა ვიყო ერესში. და ეს
Sinodma unda gadasces chemi sakme saeklesio sasamartomelits ararsebs prokuraturas romelits ararsebs da svanaerat vikhinot sinodichi sinodichi Richard da William Lynch galinchua rasats kvi autsilebeli ara rukvebit chakolo adamiani is rom ureka models episkoposi daunobi rom shen sadats dgekhar Ima adgilze moixseni joari itsodet mugdleboda Kristes saqvarlo zmebo rom episkopos amis upleba kanonikurad ara aqs. Da arsebobs romeli upro tsodva, romeli upro mzimia, tsodvaze ar maqs, ai adamianot romeli upro mzimia saqmelia. A Lynchis tsesit gasamartleba adamianisa Dar istu es khsmian khalme am joars. Zalyan khshirat kho es kho maris mgdom tavars aqs berketi imis rom akhsnas joari adamians romelits kuchashi mizdevs ragats adamianebs tsems zaladobs kristes sakhelit. Is adamianebi vints amas aketebdan khalme gamshvenebuli jrisa da mitris tarebi tu suflebit jildovdebudnen khalme. Modi pirdapir getqvitvin kho martmalideba mshobelta gavshir. Ratom ar arian isini dasjili da ratom aris dasjili zalyan bevri iseti vinc ase vtkvat progresulat chegvezlo migvechni. E martmadebul mshobelta kavshiris agorebuli iqo is zustad da mavani episkoposis kide magas mavans imito ambob rom sakutari sakhelebit ilustratsiis shemdeg visaobob. Kondakebi chastorda Mecetebi da ingra, minaretebi moixna da tkuen tserdit rom es shughlis gahuveba iqo zogerti era ki ki ai khelmoçerebi rom idioda mecetebi satsina ai tviton kartveli muslimebi iqulen tsina agdegni azizes sakhelobis mecheti ro ashenebuliqo gadmoitanes quradgeba aket amatma sanktsielma intensiuri gakhada upro mecetebis mshenebuloba da upro kheli sheuqo da Kibatono ar aris problema. Me tviton qos muslimebi monatluri. Ara zalivit, aramet tavianti nebit da siqvar. Qualas aqs upleba sarzmunoeba sheitsvalos. Da. Mibazon batono mama Danielis isoebs. Rigi mavani episkoposi mas religiur ekstremists ezaxis. Uzahis, mitzvalebul romelis kanonizatsiaze Daniel Sisoevi avuxna tmaqurebels mama meki mesmis mama Daniel Sisoevi rusetis misia da evangelizatsiis ganqopilebashi islamis mimartulebit aravis ar undo da khelis aravin ar kidebda qelas tbilisavarzelshi undo da qopna martmadideblebshi undo da martmadedebloba ekadagat da Am cât mă moci da am ascheli. Tunța i-a xalat mă mismi mart critic ară mă să tu cât. Ară, cei adam ei nu biu. Ei, atunci mă unda. Ei, atunci mă unda. Mă tăm eu brevisic de lit gardai tsuala rabdena, dar tăm eu vitez să dami ani. Asta e mama musulmă, bismă, ce va unda tholm, sa hamt ipos helit, ho, talian didiat stuneba, martmat de pe leclasie, și zogada tradiție eclasie, și rom, ai hlame, vici tebi, ce am tu se zic. Magal tasaci da meu ze, ce am sa curtrebel și, maxu didi gaule nam reu și am sa hamt ipo tavisit more ca uș ce am tan reu, smi ar dau tove bam tazar, smi ar gaul da ar vuca da gebara, uște și sa bam se dar țara prișesc avla momice, usrom, ra perdenz berzunul adve sau broda, iudeul se udeurat. Ar sa hamt ipo da eclesiste, ce inam tauro, bas, hoata cioris, compromate bis sahit condoc, ela peri, win winaris. Da, ez, ela peri, ici. Magram, aiz compromatebit jonglierobas una moigos bolo da lustracia unda moxtes. Da compromatebi khondat da visse. Nu amas lustracis shemdeg gavigebt. Ara, tken kho gaiget rom compromatebi khondat uqo, ez egi gaqt. Ragat tsarmodgena am compromatebis shes. Ho, ai tu da tu mat khondat albat dartsmunebuli var is ergo akhamtavrobasats. A, kida akhamtavrobam Chemtvis mtavroba aqo tvis Brezhnevis droidan, rats me makhsobs, dghemde
ყოველთვის მთავრობა მთავრობა რა მე ეხლა მიუხედავად იმის მითუმეტეს სასულიერო პირი ვარ და ღვთივდაცული ერი ჩვენი მთავრობა და მხედრობა მისი არა პირადი სიმპათიებით უნდა მოვიხსენიო მე ეს ეკლესიის კანონია და იმიტომ ვიხსენიებ მათ წირვისას ამ ლოცვას მაყურებელს განვმარტავ ხოლმე დიახარ ვარ და გვავიწყდეს და პავლე მოციქული გვასწავლის ამას თქვენ წარმოიდგინეთ აბა იყო შემთხვევა ერთ აპრილის მშვენიერ დღეს ძალიან ისეთ მეოთხე კლასელმა ბიჭმა ავიყოლიე მთელი სკოლა მე-16 სკოლა და ყელსახოვები დაუწვით რა და ნინო აფციაური ასმათი კირვალიძე ხო გვასახელები ჩემ კლასელებს მოკლედ რა მთელი ანტისაბჭოთა ბავშვები ძალიან მაგრამ ჩვენ მაინც მარა ეხლა უკვე სასულიერო პირი ვარ აი ბრეჟნევის და უფრო წინ კიდე ხრუშოვის და სტალინზე აღარ უთქვი აღარაფერს მაშინ გაებედათ ერთი მთავრობისთვის და არ მოეხსენიებინათ ლოცვაში მაქსიმი აღსარებელი და თეოდორე სტუდიელი და ეხლა არ იხსენიებს ვინმე მთავრობასთან აუ ჩაასწორეს ჩაასწორეს ნუ ზოგი პრეზიდენტს იხსენიებდა ზოგი ქრისტეს მოყვარე მთავრობა და მხედრობა და აი ბოლოს აა იმიტომ რომ გულისხმობდა რომ თუ ქრისტეს მოყვარე არ არის ესე იგი საერთოდ ავლოცულო მისთვის აჯერ ჩვენ თავებს ვკითხოთ თავად ვართ ქრისტეს მოყვარენი мама ილია კომპრომატები რა იცით ამის შესახებ ეს მე კი არა მთელმა ყველა მიცის უბრალოდ ილუსტრაციაა საჭირო ილუსტრაციის შემდეგ რა იცის ყველა რა იცის ყველა მიცის ყველა რატომ არ ამბობ საქმეზე რომ მიდგება არ ამბობთ იმიტომ რომ თქვენ დარწმუნებული არ ხართ ამაში სახელების დასახელების გარეშე აი ფაქტები რო გითხრა რა შეიძლება ხდებოდეს დღეს ეკლესიაში სახელებს არ მოგთხოვთ პირობას გაძლევთ იმიტომ რომ მე ვხდელი ვნახე რომელიც ლაპარაკობს мама ილია მე აქედან ისე ვერ გაგიშვებ თუ არ გათქმევინებ იმას რასაც თქვენ ფიქრობთ თქვენ ინტერნეტ სივრცეში არ გინახავთ ვხდელი რომ ორბოდა გაგიჟებული და თუ ამა თუ იმ პარტიას ხმას არ მისცემ დახსარებას გავთქვა ორ იძახ და არა სამწუხარო და მე ეს არ მინდა ხო არა შეიძლება მაგის ნახვა ინტერნეტში ახსარებას გავთქვა მო კი იყო ასეთი მუქარა და ისიც კარგად გარითმეს. მე ეხლაც ლოცულობ მთავრობისთვის არა პირადი სიმპათიების გამო, არამედ კეთილ შეზავებისათვის საერთასა და კეთილ გამოღებისათვის ნაყოფთა ქვეყანისათა და ჟამთა მშვიდობისათვის. ახსარების გათქმა ერთი პრობლემა, რომელიც მხოლოდ თქვენ არ გიხსენებიათ. ნელ-ნელ ასე იგავურად მივყვებით პრობლემებს. კიდევ რა არის პრობლემა ეკლესიაში? Ну, რაც ბულგარეთში იყო და ილუსტრაცია გაუკეთეთ. აჰა, კაგებე. და დაკონკრეტო და უკვე ყველაფერი? არა, ყველაფერი არ დაკონკრეტებულა. აა არსებობს ასეთი მოსაზრება, რომ ჰომოფობების უმრავლესობა გახლავთ თავად ჰომოსექსუალი. თქვენ წერდით ამას წინათ, რომ დიაკონმა ანდრეი კურაევმა ამხილა პედოფილიაში მე არ ვეთანხმები მოსაზრებას, რომ პედოფილია და ჰომოსექსუალობა ერთი და იგივეა, იმიტომ რომ ერთი სახელმწიფო დანაშაულია და მეორე არა და ის ორიენტაცია და ის ბავშვებზე ძალადობა. მაგრამ მაინც საინტერესოა, იცით? ადამიანებმა, რომლებმაც 17 მაისი მოაწყეს და ადამიანებს მისდევდნენ ქუჩაში. მათ შორის ყველა ესეთ ვთქვათ ჰეტეროსექსუალია, თქვენ როგორ ფიქრობთ? არ ვიცი ახლა მე თქვენ წერდით ამის შესახებ, რომ ილუსტრაცია შეეძლო ესეც გამოევლინა. კი, ილუსტრაცია ძალიან ბევრ ამის გამოავლენს. მე ადამიანთა პირად ცხოვრებაზე შეხება, ასე ვთქვათ, ჩემი საქმე არ არის.
dar zarau isac miară, ismagram. S-a interesat, isa damiane bi, romle bi, schweb, ceagrave, nimis gamora, marian, gebi. Tu tava darian gebi, este sata usin disobarga, mă dis. Tia, mama, hrmam, sunt cuit. Aris, asta e vrinam. Kin dati, hot, Christ, martma di de belni. Ecclesiis, care, ăla monanul listuiz ghia. Absolutul at ăla monanul listuiz. Icavit, martma de belni. Kin dati, schondet, schondit. Magram, es, ai. Suta sahare biseul canonit ar șeidzleba. Da. Tu. Vizat. Unda araris. Aga, gmertma mokca tavis palineba. Mevar iz loti. Romelic sodomidan garbis. Ce mi-tu vizat ilustrația? Să iho periodic cu ceași îți horobdi, da, lotobdi, da. Echlat schandahan, au mazahe benholme, da. Ok, chiar vihau, e hlat flotiv. Romelic s-o domi dan garbiș. Mara, morce. S-a garbiș, harta. Sulic s-o nebam. Titi Matloba, mama Ilia, s-a interesat sau bristui, titi Matloba, imistui s-rom, i sau pret. Sau bari religia ze ami tasrule bulia, me mama odhșabatam de gemșui da bebit, k Matlobtrom gui guret, tagulat.